დობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. საქართველოში ფაიზერის მილიონი დოზა ვაქცინა მიმდინარე წლის მესამე კვარტალს შემოა. ამ შესახებ დღეს ინფექციური პათოლოგიების და შიწის ცენტრის ხელმძღვანელის თენგის ცერცვაძემ განაცხადა. უკვე ხელმოწერილია კონტრაქტები და მესამე კვარტალში ალბათ მივიღებთ 1 მილიონ დოზა ფაიზერს და 1 მილიონ დოზა ნოვოვაქს, განაცხადა ცერცვაძემ და განმარტა, რომ ნოვოვაქსი სავარაუდოდ ყველაზე კარგი ვაქცინა იქნება. Tbilisi infektsiuri saavtqopos khemzgonalis tengis sertsvadis ganxadebit to Tbilisi zrdasruli mosakhleobis 35% covidi gadatanili oks mis informatsiit es sakmarisi ar aris da joguri immunitetis chamosaqalibebla da utslebelia rom immuniteti infektsiaze mosakhleobis 70% gamoumushavdes. საერთაშორისო ვიზიტორებისთვის საქართველოსაც პირველ თებერვლიდან გახსნა, თუმცა ქვეყნის სახმელეთო საზღვრები ამ დრომდე დაკეტილია. ტურისტებისთვის სახმელეთო საზღვრების გახსნის ინიციატივით გუშინ ჯანდაცვის მინისტრს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ყოფილმა ხელმძღვანელმა მარიამ ქრიუშუმა დეპუტატის რანგში ცხლომათა დარბაზიდან მიმართა. მინისტრმა თქვა, რომ სახმელეთო საზღვრის გახსნის შემთხვევაში გარკვეული გამოწვევები არსებობს, მათ შორის დასახელდა ტურისტებისთვის სავალდებულო დაზღვევის ამოქმედება, რაზეც ჯანდაცვის სამინისტროს პანდემიის დასაწყისშივე ჰქონდა სადაზღვო სექტორთან ჯელობა. რას ამბობს ერთის ხრივე მინისტრი და რას პასუხობენ სადაზღვეობები? ელენე გოგუბრაშვილი გვეტყვის. მე ელენე, საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. ამბობთ, მინისტრის პოზიცია, რომ ქვეყანაში შემოსული ტურისტები გატესტილებიან, სრულად აცრლები იყვნენ, თუმცა როგორც ტიკარაძე ამბობს, სახმელეთო საზღვრების გახსნა დამოკიდებულია მეზობელ ქვეყნებში ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე. ამ ეტაპზე სახელმწიფოს არ აქვს გადაწყვეტილი, როდის შეიძლება გაიხსნას ტურისტებისთვის სახმელეთო გზები. უცნობია ისიც, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ მოქალაქეს დაუდასტურდება კოვიდი, მიიღებს მას სახელმწიფო თუ ქვეყნიდან გააბრუნებს. ეკატერინე ტიკარაძემ პარლამენტში თქვა ისიც, რომ უნდა მოხდეს ტურისტების სავალდებულო დაზღვევის ამოქმედება, რასაც დასჭირდება სადაზღვევო კანონში ცვლილებების შეტანა. მნიშვნელოვანი არის სადაზღვევო კანონის ცვლილებები და საჭიროებები, სადაც ჩვენ ცალსახად ალბათ უნდა მოვითხოვოთ, რომ არსებობდეს სავალდებულო დაზღვევა, სადაც სახელმწიფო გარანტირებული იქნება, რომ ყველა ის სამედიცინო საჭიროება, რომელიც დადგება კოვიდის შემთხვევაში, ტურისტთან მიმართებაში ანაზღაურებული იქნება, ვინაიდან დღეს ჩვენ გვაქვს რიგი შემთხვევები, როდესაც ტურისტს არ აქვს სამედიცინო დაზღვევა და აქედან გამომდინარე ის უარს აცხადებს გადახდაზე. როგორც იცით, რომ სახელმწიფო ძირითადი პარტნიორი ამ ეტაპზე არის კერძო სექტორი და ჩვენ გარკვეული ვალდებულება გვიჩნდება, რომ კერძო სექტორს ის დანახარჯი ავუნასხაუროთ და ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტზე ტვირთი და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, დანაკარგი არის ჩვენი მოქალაქეებისთვის, ეს კომპონენტი გასათვალისწინებელია. ტურისტების სავალდებულო დაზღვევის საკითხზე მსჯელობა ჯერ კიდევ გასულ წელს დაიწყო სადაზღვევებსა და ჯანდაცვის სამინისტროს შორის, თუმცა მას შემდეგ სექტორთან ამ საკითხის განხილვა აღარ გაგრძელებულა. სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელი დევიხეჩინაშვილი ამბობს, რომ მინისტრის მხრიდან ამ საკითხზე აქცენტირება სწორია, თუმცა ახლა კერძო სექტორისთვის მნიშვნელოვანია, რა ნაკაძელი სახმელეთო საზღვრიდან სახელმწიფო. ხეჩინაშვილის პოზიცია, რომ ვაქცინირებულ ტურისტ ქვეყანა არ უნდა დაეყრდნოს და დაზღვევა ყველასთვის სავალდებულო უნდა გახდეს. სახმელეთო საზღვარი გაიხსნება თუ საჰაერო საზღვარი გაიხსნება, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ამას ერთ-ერთი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, სადაზღვო ინდუსტრიისთვის, იმ თვალსაზრისით, რომ ამოლოდინი უნდა კონდეს ნაკადის. ეს 300 კაცია თვეში თუ 300,000. ამას რასაკვირად დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს ერთი. მეორე, ნამდვილად ის დისკუსიები, რომლებიც იყო ადრე იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება თუ არა ეს იყოს სავალდებულო ყველა ტურისტისთვის, მე ვფიქრობ, ეს დისკუსია ეთყობა ყოველ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტროს წიაღში, როგორც ჩანს მაშინდელი ჩვენი საუბრის შედეგი, რომ მართლა ყველას უნდა კონდეს იმისათვის, რომ სამედიცინო დაწესებულებები დაფინანსდეს სწრაფად და ადეკვატურად და მათ შორის ყველა ტურისტ, ყველა აბადობის შემთხვევაში ეს იყოს დაფარული. ნამდვილად სწორია. ფიქრობ, რომ ეს სავალდებულობა აუცილებელი მექანიზმია იმისათვის, რომ გარანტირებული იყოს გადახდა და დაცული იყოს სავანტყოფო. მთელი სამედიცინო სისტემა გადაუხდელობისგან დაცული იყოს ბიუჯეტი
მნიშვნელოვანი ზედმეტი ხარჯებისგან და მთელი საზოგადოება რასაკვირველია. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი სწორია. ახლა როდის დაიწყება ამაზე საგნობრივის ლაპარაკი, ალბათ დამოკიდებული იმაზე, რამდენად მალე დადგება დღის წესრიგში საზღვრების გახსნა. ახლა სადაზღვეო სექტორი მთავრობის შესაბამისი უწყებისგან კომუნიკაციას ელის, თუმცა ფაქტია, ჯერ სახმელთო საზღვრების გახსნის შესახებ მთავრობას გადაწყვეტილება მიღებული არ აქვს. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ტურიზმის შემოსავლების 70%-ზე მეტი სწორედ სახმელეთო გზით შემოსული ტურისტების დანახარჯებით გენერირდებოდა. 2019 წლის მდგომარეობით 9.7 მილიონი საერთაშორისო მოგზაურიდან 5.7 მილიონი საერთაშორისო ვიზიტი სწორედ სახმელეთო ტრანსპორტის მეშვეობით განხორციელდა. მადლობა ელენე გოგბერაშვილს. განაგრძობთ გადაცემას ისევ ტურიზმის თემით. გუშინ ასევე გავიგეთ, რომ ტურისტებს QR კოდები მიენიჭებათ. ამისთვის კი ჯანდაცვის სამინისტრომ სპეციალურ აპლიკაციაზე მუშაობა უკვე დაიწყო. ტიკარაძე ანონსებს, რომ კერძო სექტორი მხოლოდ იმ ადამიანის მიღება შეძლებს, ვინც 72 საათის განმავლობაში გატესტილია და COVID თავისუფალი ან სრულად ვაქცინირებული. ანუკა ჯოხაძე ესაუბრა დღეს კერძო სექტორს და სწორედ ის გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ანუკა საამშვიდობის. მექა რომ გადავხედოთ, დღემდე არ გვაქვს მკაფიო პასუხი იმაზე, თუ როგორ ვიქცევით იმ შემთხვევაში, თუ ტურისტს ინფექცია უდასტურდება. არ ვიცით ამ შემთხვევაში პასუხისგებლობას სახელმწიფო იღებს თუ მას აბრუნებს ქვეყნიდან. გამოწვევა ასევე COVID დაზღვევის საკითხიც. ეს ის არგუმენტებია, რომელიც გუშინ სხვათაშორის ჯანდაცვის მინისტრმა პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატის ფარგლებში დაასახელა. თუმცა ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართული სუბიექტებისთვის ჯანდაცვის მინისტრის არგუმენტები სახმელეთო საზღვრის ან ვერ გახსნასთან დაკავშირებით მიუღებელია. როგორც ინდუსტრიის წარმომადგენლები ამბობენ, აღნიშნული საკითხები ერთი წლის წინ სწორედ კერძო სექტორის მხრიდან დაისვა, თუმცა მასზე საუბარი მინისტრმა მხოლოდ გუშინ დაიწყო. არაერთი შეხვედრა გქონდა, სადაც ძალიან ხშირად გამოდივართ ინიციატივებით, რომ ეს ხომ არ ჯობია, ან ნუ ვაძლევთ ჩვენს გზებს, ჩვენს ხედვებს და მათგან ვითხოვთ იმას, რომ როგორც სახელმწიფო ამაზე უნდა მიიღოს ერთხელ და სამუდამოდ რაიმე დადგენილება, რომელ დადგენილებასაც მერე ჩვენ მივიღებთ. ის ფაქტი, რომ დღეს დადგა ეს საკითხად, რომ თურმე ეს საჭიროა, იწვევს გაუცებას რბილად, რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ერთი წელია ტურიზმის სექტორი ამას ვითხოვთ და ამაზე ვსაუბრობთ. მაგალითად, ჩვენ მეზობლებს ზოგადად გადავიდეთ სომხეთში, სადაც ყველანაირი შეზღუდვა მოხდილი არის, მაინც არ არის ტურიზმი აღგენილი. შესაბამისად, ეს ეჭვები, რომ აი ამის გამო შეიძლება ტურიზმი გააუარესოს ეპიდვითარება, უბრალოდ არასწორი არის. იმით უმეტეს კვლავ ჩვენ საუბარი არ გვაქვს ნებისმიერ ტურისტზე, ჩვენ გვაქვს საუბარი 100 ადამიანზე, ან ვისაც არ აქვს უბრალოდ ტესტის მიხედვით ვირუსი. ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართული სუბიექტები ამბობენ, რომ ნაბიჯების სახმელეთო საზღვრის გახსნის მიმართულებით რაც შეიძლება სწრაფად უნდა გადაიდგას, რადგან ქვეყანაში პირველი ტურისტები კი გამოჩნდნენ, მაგრამ ვიზიტორების დიდი წილი მოგზაურობაზე ჯერ მაინც უარს ამბობს. ეს კი ის ტურისტები არიან, რომლებიც მეზობელი ქვეყნებიდან საქართველოში სწორედ სახმელეთო გზებით შემოდიოდნენ. მათი განმარტებით თუ ასე გაგრძელდა და სახელმწიფო სახმელეთო საზღვრების გახსნა კვლავ გადადო, 2021 წლის საფულში განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში აჭარა აღმოჩნდება. ძირითადად ჩვენი დამსვენებლები იყვნენ სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან. ამ პერიოდში მე ყოველთვის მქონდა ჯავშნები, წინასწარი ჯავშნები ყოველთვის მქონდა ხოლმე, იმიტომ რომ მათ იცოდნენ, რომ ისინი გადმოვიდოდნენ საზღვარზე უპრობლემოდ. ეხლა ვინაიდან საზღვრები არ არის გახსნილი, არც ვადები არ ვიცით როდის გაიხსნება და არც პროტოკოლი არ არის საზღვარზე შემოსული ადამიანებისთვის, ეს ადამიანები უბრალოდ არ ჯავშნიან და მინდა გითხრა, რომ ნოლი მაგ ჯავშანის. როდესაც ეს მთავარი კარები არის ჩარაზული, რა თქმა უნდა, და მით უმეტეს შეზღუდული არის ფრენების რაოდენობაც, რა თქმა უნდა, რომ ციყოს მოთხოვნა, ჩვენ ვერ შემოუშვებით საკმარისად რაოდენობით ტურისტებს. იმიჩის, რომ ყველა სასტუმრო ამუშავდეს და დღესაც, მიუხედავად იმისა, რომ უკვე დაშვებულია, ნებართვა არის ყოველ შემთხვევაში იმის, რომ იმუშაოს სასტუმროებად, ვერ მარჩია, რომ როგორ არ გახსნილიყო, იმიტომ რომ წაგები და ზარალისმიც ვერაფერს ნახავდა. შავი ზღვისპირეთი ძირითადად თვითმფრინავდა მეზობელი აზერბაიჯანითა და სომხეთით. თუ ეს წელსაც ვერ გაიხსნა ეს საზღვრები სახმელეთო, შავი ზღვისპირეთი და ის კურორტები დაკარგავენ ძალიან დიდ აუდიტორიას, ესე ვთქვათ, მეზობელი ქვეყნებიდან სახმელეთო გზით შემოსვლის. თუ ვინმე საინტერესებს შეუძლია გადაამოწმოს რა ჯდება ფრენა ერევნიდან თბილისის მიმართულებით, მარტივად მიხვდება იმ წუთშივე, რომ ეს ჩათვალით არ არსებობს მიმოსვლა მეზობელ ქვეყნებთან.
და ბოლოს რომ დაუბრუნდეთ ტურისტებისთვის QR კოდების მინიჭებას და იმ აპლიკაციას რომელიც გუშინ ჯანდაცვის მინისტრმა დაანონსა როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები გვეუბნებიან საერთაშორისო მასშტაბით მსგავსი აპლიკაციები არსებობს თუმცა მათ ამ დრომდე არ ქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ რომ ჯანდაცვის სამინისტრომ აპლიკაციაზე მუშაობა დაიწყო მათი განმარტებით თუ პანდემიური წლის გამოცდილებას და მთავრობის მუშაობის ტემპს გავითვალისწინებთ ნაკლებად სავარაუდოა ის რომ აპლიკაციის შექმნა მოკლევადებში მოხდეს მადლობა ანუკა ჯოხაძეს განაღწევთ გადაცემას დღის სხვა თემებით 4%-იანი ეკონომიკური ზრდა მარტის თვეში არის იმის დასტური რომ დაბალანსებული მიდგომა რასაც ჩვენ ვიჩენთ არის გამართლებული ქვეყანაში ცალსახად მიმდინარეობს ეკონომიკური ზრდა მიუხედავად იმისა რომ ჯერ კიდევ პანდემიის მესამე ტალღის პროცესში ვყოფებით და პანდემია არ არის დამარცხებული ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრმა გაქსდატის მიერ გამოქვეყნებული მაჩვენებლების შეფასებისას განაცხადა რა თქმა უნდა ჩვენ მომავალში ველოდებით რომ ზრდის ტემპი უფრო მეტად ამაღლდება მაგრამ 4%-იანი ზრდა მარტში ეს არის ცალსახად იმის დასტური რომ ეკონომიკის აღდგენა მიმდინარეობს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ჯერ კიდევ მესამე ტალღის პროცესში ვიმყოფებით პანდემია არ არის დამარცხებული მაგრამ ის დაბალანსებული მიდგომა რასაც ჩვენ ვიჩენთ არის გამართლებული იმიტომ რომ დარგები აღდგეს ტურიზმიც ნელ-ნელა ვითარდება და კვლავ აღდგენისკენ მიდის და ეს გვაძლევს იმეც რომ წლის ბოლომდე ჩვენ გვექნება საკმაოდ მნიშვნელოვანი ეკონომიკური ზრდა. განახლებული რეგიონების სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში 160 მილიონი ლარის ღირებულების ტენდერები გამოცხადდა. პროგრამა რამდენიმე დღის წინ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დაანონსა ტენდერები, რომელიც საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა გამოაცხადა, მოიცავს დასავლეთ საქართველოს 34-ვე მუნიციპალიტეტს გამოცხადებული 8 ტენდერიდან თითოეულის მოცულობა 20 მილიონი ლარია. გამოცხადებული ტენდერებით გათვალისწინებული პროექტები 2 წლის ვადაში უნდა დასრულდეს. სახელმწიფო შესყიდვაში ტენდერების მიღება 7 მაისს იწყება და 10 მაისს სრულდება. შესაბამისად, სამშენებლო კომპანიებს საკმაოდ მცირე დრო აქვთ რათა საკუთარი პროექტები და საფასო შეთავაზებები მოამზადონ. თავრობა 60 პიკაპს 5.9 მილიონ ლარად GT Motors-ისგან შეიძენს კომპანია სახელმწიფოს Ford Ranger-ის მარკის პიკაპებს მიაწვდის სახელმწიფო თითოეულ ავტომობილში 98.494 ლარს გადაიხდის გამარჯვებულის გამოვლენამდე პიკაპების შესყიდვის ტენდერი ორჯერ იყო გამოცხადებული და შესყიდვა ორჯერ ჩაიშალა 2021 წლის მარტში წინასწართან შედარებით მხოლოდ ლომბარდული სესხები გაძვირდა სხვა საბანკო პროდუქტებზე საპროცენტო განაკვეთი მცირედით შემცირდა საქართველოს ეროვნული ბანკის ვებგვერდზე გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით მარტში შინამეურნეობისთვის გაიაფთა ავტოსესხი, იპოთეკური და სამომხმარებლო სესხები უფრო კონკრეტულად 2021 წლის მარტში იპოთეკურ სესხებზე საშუალო საპროცენტო განაკვეთა 1.59% შეადგინა 22.71%-დან 22.67%-ამდე გაიაფთა ავტოსესხის საპროცენტო განაკვეთი ლომბარდული სესხები კი 19.72%-დან 19.98%-ამდე გაძვირდა აღსანიშნავია რომ ლომბარდული სესხები ბოლო 4 თვეა მუდმივად იზრდება ფიქრობ რომ საპენსიო სესხზე პროცენტის დასაწევად ეროვნულ ბანკს კიდევ რაიმის გაკეთება შეუძლია ასე უპასუხა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ ჟურნალისტის მიერ დაასმულ კითხვას იმის შესახებ თუ რას გააკეთებს სები რომ პროცენტი შემცირდეს არ ფიქრობ რომ ეროვნულ ბანკს უფრო მეტის გაკეთება შეუძლია ფიქრობ ამ შემთხვევაში ეს არის მაქსიმუმი თქვა კობა გვენეტაძემ კითხვაზე შემცირდება თუ არა პროცენტი უახლოეს მომავალში სების პრეზიდენტი პასუხობს რომ ამის თქმა არ შეუძლია რაც შეეხება იმას თუ რას ურჩევს სები მთავრობას რა უნდა გააკეთოს საკითხის დასარეგულირებლად ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ფიქრობს რომ აქ შეიძლება კონკურენციის გაზრდა ებრაულმა კომპანია კასლენდმა საქართველოს დაცულ ტერიტორიაზე კერძოდ წალკის კანიონზე 120 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია განახორციელა პროექტის ფარგლებში აღნიშნულ ტერიტორიაზე ეკოტურისტული სივრცე ეწყობა როგორც კასლენდის მთავარი არქიტექტორი საქმის კურსთან აღნიშნავს წალკის კანიონის პროექტი ქვეყნის ეკოტურიზმის განვითარებაში მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ამასთან არქიტექტორის თქმით ეკოტურისტული სივრცე 900 ადამიანს დაასაქმებს და ვიზიტორებისთვის ხელმისაწვდომი 2021 წლის ივლისიდან იქნება
We have an hotel and restaurant. ჩვენ გვაქვს სასტუმრო, რესტორანი, შუშის ხიდი, ზიპლაინი, ველობილიკი, სპა, დახურული და ღია აუზები. სასადილო სივრცე, რომელიც ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. რეალურად ეს პროექტი ძალიან ბევრ მრავალფეროვან გასართობ სივრცეს გააერთიანებს. ისრაელიდან ბევრი დადებითი სიგნალი გვაქვს ველოდებით გაზრდილ ტურისტულ მიმოსვლას. ეს იმას ნიშნავს, რომ ამით სარგებელს თბილისის გარდა სხვა ქალაქებიც მიიღებენ. ჩვენ გვჯერა, რომ შემდეგ წელს კანიონზე მასიური მიმოსვლა იქნება. საქმის კურსი ამით დასრულებულია. წინგელი დღის ამბები 18 საათზე ნახავს.